მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლო და აი დადგა ნანატრი წამი მე და ნართელა მიქიაშვილი ნატია მიქიაშვილი თქვენთან ერთად ვართ არ მოგშორდებით ერთი სეზონი მოგესალმებით თქვენ უყურებთ სუბიექტურს მე შალვა ვრამიშვილი ნატია მიქიაშვილი ხა დაიწყოს ლაპარაკი საბოლოოდ როგორც წეღან აღნიშნე ჩართოში სატელევიზიო ეთერის მომენატრა ძალიან და მაყურებელის და მეთუმეტეს დღის განმავლობაში მომხდარი ამბების შენთან ერთად განხილვა. კი, დღის განმავლობაში და თან ჩვენ ახლა პირველი გადაცემა სამშაბათს დავიწყეთ. ორ შაბათის ამბები შეიძლება რომ განვიხილოთ, ხო? კი ბატონო, ორ შაბათის ამბები, მაგრამ ყველაზე მაინც პრობლემატური დღეს მგონია შემდეგი შეკითხვა, ანუ 5-იანი თუ 6-იანი? მე მგონი 5-იანი არა, იმიტომ რომ 5-იანი მიშას ციფრია და რაღაც. იქნება რახან იმათ კარგად აქვს დაცული. პრივატიზებული აქვს მე მგონი მიშას 2015 წელს. აპირებდა რაღაცების დამთავრებას მიშა და რაღაცნაირი უცნაური თარიღია 5-იანი რომ თარიღდება მარტო მაგით არის ხო მაგრამ ძალიან სიმბოლურია ხტები კი ბატონო პრინც ალბერზენი და გელაპარაკო რომ ა პრინც ალბერზეს ფონოგრამას რო ხმა ჩაუტი კეთო და კოპერო აჩვენებს ადრეს ხათ შორს მიყავდათ ჯვარზე აჩვენებდნენ რაღაც ღირსშესანიშნაობა ეხლა აჩვენეს პრეზიდენტის ვენახი და დააწურინეს ამუშავეს ეს მეფე კაცი და მე წაიყვანეს საშუალო ხარისხის ჩემი აზრით მეტი რომ არა ვთქვა თეატრალურ შოუზე მონაკოში მაგათ არ ვიცი დადგამდნენ თუ არა ასეთ შოუს მისცემენ თუ არა ლიცენზიას ასეთ შოუს გამართვისა მე ვნახე აჭარის ტელევიზიაში ვნახე 45 წუთიანი ფილმი სადაც ძალიან ბევრი მონაკვეთი იყო სუყეთ ნაჩვენები აჭარის ტელევიზიამ გააკეთა დიდი რამები უმღერა აი ამ მოვლენას და ბევრი მოუვიდა და დაკოტეს მოგვიერებით დაუბრუნდათ მე უფრო მაინტერესებს აქ მეორე საკითხი ანუ რა ნიშნით უწევდა მას პინძლობას საშელ აღსრულებისა და პრობაციის მინისტრი მონაკოს პრინცი მე ვიკითხე და ხელშეკრულებასთან ხო აი ესეთი სხვათაშორის თუ გახსოვს კუშნერსაც სწორედ ეს კალბატონი უწევდა მე მგონი თვითონ ან წილიყარეს არიოლ დარეშკა ითამაშეს ნაციონალურ მოძრაობაში და ქვეყნები დაითითოვეს რა და ამ კალბატონს შეხვდა საფრანგეთი ანუ საფრანგეთიდან მიცარუნეთ შემოვიდეს ჩამოვიდეს არ ვიცი და პიერი შარლო ჩამოვიდეს მაინც მიამაგრებენ კალმახელის იმიტომ რომ ფრანგული იცის შეიძლება მაგითო არ ვიცი ну товарищ акисарис რომ მონაკოს პრინცსა მაინც აღნიშნა რომ დაუშლელი შეიძლება დადოვა მასზე საქართველოს გიგი უგულავა დაძდევდა და აჩვენებდა ქალაქს იმას მალკოვიჩს შეთოფურიძე არ დაყვებოდა თოფურიძე დაყვებოდა და თოფურიძე ბარამიძე დაყვებოდა შერონსტოუნს და კალმახელიძე დაყვებოდა აი ამ პრინცს სხვათაშორის სწორედ ამ საქველმოქმედო საღამოდან შემოსული მილიონი ნახევარი ლარი როგორც გადაწყდა შერონსტოუნს კი სწორედ იმ საღამოს ანუ 1 მილიონი ლარით ჯერჯერადად გაეწევა დახმარებას აგვისტოს ომში დაღუპულ ჯარისკაცების ოჯახებს ხოლო დანარჩენი ნახევარი მილიონით მოგვენებით თავისთავად იმაში ცუდი არაფერი არ არის პრინცი ალბერტო ჩამოვიდა არა ეს არის კარგი მაგრამ ჩვენ მაინც პოპულარული ადამიანია ისე ჩვენ მაინც გაოცებას გამოთქვა ქალბატონი კალმახელიძის იმიტომ ელემე მარტივად რომ თქვა ერთი დღე მინისტრმა სამუშაო დღეს ხო არის ხო არ ჩაბათი კვირა, არ დასვენების დღე ხო არ შეიძლება. არა, ძალიან უცხების მინისტრმა, ეს არის მთავარი ამბავი. ხო, ციხეების მინისტრმა, რამშობა ნებისმიერმა მინისტრმა ალბათ. კარგად საქმე. არ შეიძლება ჩემს არ არის მიზანშეტონილი მისი ძვირფასი დრო და მისი ინტელექტი და შრომის უნარიანობა მოახმაროს პრინც ალბერტის დატყვევებას ხო თავისი განუმეორებელი სილამაზით არამედ ჯობია რომ მიხედოს როგორც არც თუ ისე ძნელი დასაყვავებელია ხო ის ქალბრად არ შეიძლება რომ არ თქვას ნადია მიქიაშვილი და რაც შეხება პრეზიდენტს როგორც გავიგეთ დღეს ის გაემგზავრა ნიუ-იორკში ხო, ну, იქ ნიუ-იორკში ძალიან ბევრი ადამიანი გაემგზავრა, ბევრი სახელმწიფოს ლიდერი, იმიტომ რომ დღეს არის ასამბლეა, მე მგონი, და იქ როგორც თქვა პრეზიდენტის პრესამსახურის პრესპიკერმა, სააკაშვილი სამეზობლო უსაფრთხოების პოლიტიკაზე გაამახვილებს ყურადღებას. და აქვე არ მინდა დამავიწყდეს და არ აღნიშნოს, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა დღეიდან ყოველ დღე შაბათკვირის გარდა გადის ასევე პირდაპირ ეთერში რადიო მაესტროზე, ანუ ადამიანებს, რომელსაც არ აქვს საშუალება ამ დროისთვის უყურონ ტელევიზორს, შეგვიძლიათ გვისმინონ რადიო მაესტროზე. კიდევ რა მოხდა დღის განმავლობაში? დღის განმავლობაში, ანუ გარდა იმისა, რომ თომას დევალის განცხადება გავრცელდა, რომელმაც თქვა, რომ რუსეთ-საქართველოს ომი ისეთივე მითოლოგიზირებულია, როგორც ტროას ომი. ეს გასპრომის ის არის ხო თომას დევალი უკვე შეგვიძლია თამამად გასპრომის მიერ მოსყიდული ექსპერტია. ნუ არ კარნეგის ცენტრის ექსპერტი ანალიტიკოსებს რამდენად შეიძლება რომ გასპრომი კიდულობდეს. გასპრომის საცეცები ძალიან შორცეულდება. შეიძლება, მაგრამ ნუ ძალიან კაცრი შეფასება ხო? ამბობს იმას რომ გარდა იმისა რაც თქვი ამბობს ასევე წერს ფილმთან დაკავშირებით აგვისტოს 5 დღესთან დაკავშირებით ამბობს რომ ის ფილმი ზუსტად ისეთი ცუდია
როგორც მასზე ითქვა, იმიტომ რომ გარდა მანქანების აფეთქებებისა და თქო, დახოცილი ადამიანების ამფილში არაფერი შინაარსი სხვა არ დევს, თუმცა ეს სარკესებური ანარეკლია თავის მხრივ იმისი, რაც რუსეთის ხელისუფლებამ გააკეთა, მალევე გადაიღეს თუ გახსოვს შენაგვისტოს ომის შემდეგ ის ფილმი. Ამბობს იმას, რომ უბრალოდ ამ კონფლიქტის დროს უბრალოდ ადამიანები დაზარალდნენ და ამ შემთხვევაში ხელისუფლებებმა მომხოლოდ ხელი მოიწფეს, ძალიან მკაცრ შეფასებას აძლევს. ასევე ამბობს, რომ მისთვის უცნაურია, რატომ არ მისცა Human Rights Watch-მა რეაქცია, როდესაც ფილმში არასწორად არის მათი ციტატები, ასე ვთქვათ, მოყვანილი და ინტერპრეტაციისთვის, რატომ თქვა. მეგონი არ აქვს დანახ Human Rights Watch-ს წარმოადგენებს ეს ფილმი. არ მგონია. აქვს? არ მგონია. არ არის ესეთი გავრცელებული შედევრი რომ მაინდა მაინდა სანახე ოღონდ იმიტო არა რომ ფილმი არ ნახე მაგრამ ძალიან მაინტერესებს ბევრი არ დაგიკარგავს არაფერი რამე კარგი მოხდა ჩვენს ქვეყანაში ამ ესე საქართველოს ნაკრების კალათბურთელი ვიქტორ სანიკიძე ევრობასკეტის საპატიო ათეულში მოხდა მშვენიერი ამბავია ნუ გარდა ამისა გითხარის 5 ივნისის საქველმოქმედო ვახშამზე შემოსული თანხიდან რომ აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცებს ოჯახებს და გარდა ამისა მეტი მნიშვნელოვანი პრინციპში არაფერი არ ხდება უბრალოდ კიდე ერთი ცუდი ამბავი მინდა მაყურებელმა რომ მომაც არ იცის უთხრა რომ წერალი გიზო ნიშნიანიძე 93 წლის ასაკში გარდაიცვალა და მის მიუსამძიმრებთ მის ოჯახს, გიზო ნიშნიანიძის ოჯახს. დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ ისეთ ახალგანთქმულ პოლიტიკოსთან, შემტევ ქალბატონთან, როგორც არის თინა ხიდაშელი. თინა ხიდაშელს კიდევ კარგახანი გავიხსენებ ვიფოს მეგობრებო. აი ხომ მომივიდა მე 30 ლარი ნაგვის გადასახადით. თქვენც ხომ მოგდით არანორმალოდ გაზდილი. თინა ხიდაშელი რო იძახდა მოდით და გააპროტესტო და არ მივედით დაგვეზარა. ახლა უნდა ვიყოთ ესე ტანჯვა წამებაში. თინა ხიდაშელი გვესტუმრება. არ გადართო დარჩით მაესტროზე, ყველაზე ხმაურიანი პოლიტიკოსი ჩვენს ეთერში რამდენიმე წუთში. თამაშასე სუბიექტური აზრი ეთერში ბრუნდება თინა ხიდაშელია დღეს ჩვენი სტუმარი. გამარჯობა ქალბატონ თინა. მინდა კითხოთ 5-იანი თუ 6-იანი? ხო და რა ხდება საერთოდ მანგანბაში? ხარ ჩართული თუ გადაერთე? პარტიის თავმჯდომარის პრეროგატივა ამ თემაზე. გადაერთე ნაგვისა და დენის ამბებში თუ პრეროგატივა არ არის, მე უბრალოდ არ მონაწილეობ ამ საუბრებში და ეს არ არის ჩემი თინა. თემა რომელსაც მე კომენტარი 30 ლარი მომივიდა ნაგვის გადასახადი. მე მახსოვს შენ ძალიან აქტიურად მოუწოდებდი ხალხს რომ მოსულიყვნენ იმ რაღაც დაწყევლილ სტომაზე სადაც გაიტანეს ეს დრაკონული კანონი აბსურდული მაგრამ ჩავისვარე დიდი ბოდიში ვერ მოახერხეთ მობილიზება თან ზაფხული იყო მაგრამ ეს არ გვამართლებს კარგი ეხლა ეს შენ ხარ მაგრამ ეხლა სწორედ მითხო გაიტანეს ეხლა მე ვაპარგო ნაგავირო დენს მიაბეს მაგრამ ეხლა რა მგონია იცი რომ აი კაი მოსულიყო ერთი 500 კაცი რამე გამოვიდოდა აი გულახლებად პარტიოს ნახე 500 კაცი 500 კაცით გამოვიდოდა რა. არ ვიცი ხა ეს რთული სათქმელია 500-ით რა მოხდებოდა მაგრამ ერთი რამე ზუსტად ხო ანუ ორი ამბავი აქვს მნიშვნელოვანი. პირველი ის რომ თავისთავად დამოკიდებულება ვარყოფითი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ საზოგადოების ძალიან დიდ მონაწილეობა გამოხატა, იმიტომ რომ ყველა ვინც Facebook-ის მომხმარებელი ვართ, ნახეთ რომ სულ რამდენიმე დღეში 11000 ასწდა გამოკითხვაზე უარყოფითი პასუხი. და ხო, მოგწონთ თუ არა ეს გადასახადი. 11800 ადამიანი იყო, აი რამდენიმე დღის შემდეგ მე ხემს მე აღარ შევსვალ, უბრალოდ არ ვინახავს, ალბათ მოიმატა საბრალოდ. და ძალიან პატარა იყო, რამდენიმე ასეული იყო 64-ს თუ არ ვცდები მომხრეების რაოდენობა. ანუ ესც არ არის, რო ვთქვათ. ცებს ვამბობთ და მეორეს არ ვამბობთ. ამიტომ თქვა დამოკიდებულება თავისთავად ხდომამდე უკანათელი იყო. ვისაც აინტერესებდა და უნდოდა თქვა საზოგადოების აზრის გაზიარება, მას ეს თავისუფლად შეეძლო გაეკეთებინა. ხალხი ძალიან არ არის რომ არ აიდგა ფეხი. კი, მეორე იყო უკვე რომ ჩვენ მე პირადად საზოგადოებას, სწორედ აი ინტერნეტ სივრცის მომხმარებელ საზოგადოებას, მაშინ მოუწოდე მიმართე და ვთხოვე რომ თუ გვინდოდა რომ შედეგი დამდგარიყო აი ამ უარყოფითი დამოკიდებულების ადეკვატური, ძალიან კარგად ვიცნობთ ხელისუფლებას და თუ მან თვალით არ დაინახა და შესაბამისად საზოგადოებამაც, დანარჩენმა საზოგადოებამაც არ დაინახა ეს უკმაყოფილება, მას ყოველთვის შეუძლია თქვას რომ არ არის უკმაყოფილება, არ არის პრობლემა, შესაბამისად არაფერი არც არის განსახილველი. ჩვენ დღეს უკვე შეგვიძლია სრული რწმენით ვამტკიცოთ რომ ეს გადაწყვეტილება არ იქნებოდა საკრებულოს ხდომაზე მიღებული თუ ხალხი მოვიდოდა. რატომ? იმიტომ რომ როდესაც უკვე ჩვენ ვუნებრივია ეს პირველი ტალღა
პოლიტიკური წინააღმდეგობის იყო. არა, კიდაძეს მე უბრალოდ რას ვამბობ მე, რომ ანუ ეს ვაჩვენეთ, ვთქვათ იქ იმავე Facebook-ში აქტიობით ვაჩვენებთ პრესკონფერენციებზე, ვაჩვენებთ სხვადასხვა ღონისძიებებზე. მე ერთგვაროდ მინავდა, მე პირადადაც გავჩერდი, იმიტომ რომ დაველოდე იმ პირველ ქვითრებს უკვე რომელიც მოვიდოდა იმის დემონსტრირებისათვის, რომ პრობლემა რეალური იყო, მოსახლეობას რეალურად გაეზარდა. და დაარწმუნეს, რომ არ გაგზდებათო. ხო, მთელი არგუმენტაცია ხო ეს იყო, ორი რამეს ამბობდნენ ისინი, პირველი ის, რომ ეს არ არის უპრეცედენტო სოფლიო სხვა ქვეყნებშიც არის, როდესაც ჩვენ უბრალოდ მასხარათ ვიგდებით, რომ საიდან მოიგონეთ, სიათუ რომ არ მოგემატებათ და პიცხლომაზე შევკვირდნენ ჩვენ, რომ აუცილებლად წარმოგიდგენთ ამ ჩამონათვალს. რა თქმა უნდა, არანაირი ჩამონათვალი არ წარმოუდგენიათ და ხო ის აუცილებლა ჟურნალ ტაბულას მოუწია აღიარება, მთელი სტატია დაიბეჭდა სათაურით, რომ ასეთი ქვეყანა არ არსებობს. იმიტომ რომ ნუ ხა არ არსებობს. არა, ეს მნიშვნელოვანია, ხო, იმ თვალსაჩინო რამე რო ყოფილიყო, სადმე რამე მაგალითი, რა თქმა უნდა. კუალა-ლუმპურში ხო არის. ისინი ამას გამოიყენებდნენ. და მეორე რომ არ გაეზრდება უკვე აი ამ არგუმენტისთვის. ეს არის პარტიოსნური განაცხადი. ჩვენ ველოდებოდით პირველ ქვითრებს. რომ თქვათ ამის შემდეგ უკვე გვეთქვა რომ აგერბატონის შედეგი, ყველას. კი, აგერბატონის შედეგი და მოდით ეხლა უკვე ვილაპარაკოთ რეალობას და რა პასუხი მივიღეთ და მე რატო ვამბობ სრული რწმენით რომ ყოფილიყო საზოგადოების აქტივობა არ მიიღებდნენ. პირველივე კომენტარი რომელიც გაკეთდა საპასუხოთ იყო ის რომ საზოგადოება თუ არის უკმაყოფილო, ჩვენ მზად ვართ გადავსინჯოთ გადაწყვეტილება. თინა, რატო არ გამოდის ხოლმე? ოფიციალურად გაკეთდა ეს განცხადება, მაგრამ უკმაყოფილება არის. რატო თელი მოტივაცია უკაცრავად мотиваციამ განცხადების ეს იყო რომ უკმაყოფილება არ არის. ვინ არის საბა უკმაყოფილო? სწორედ ეს მინდა გითხრა, ნუ რატო გამოდის ესე რომ ძირითადად საქართველოსში სოციალურ თემებზე უკმაყოფილო საზოგადოება ქუჩაში არ გამოდის და ვერ აფიქსირებს. იმიტომ რომ ორგანიზატორი არ არის, იცი? მე მგონი რომ ამაში უკმაყოფილება არ არის. ეს თეორია რა თქმა უნდა პროკავშირები რომ არ არის. ჩვენ ყავდა რესპუბლიკური პარტია იგივეა, ალასანიას გუნდის წევრები რომლებიც ასევე აპროტესტებდნენ. რესპუბლიკური პარტია მაინც და მაინც არ არის. ყველაზე მაგარი პარტია ქუჩის რაღაცების ორგანო. მაგაში ხა ვერ დაგეთახმები ქუჩის ყველაზე მაგარი არ არის, მაგრამ რატო ჭირდება საზოგადოებას იმაში დარწმუნება, რომ უკრაინა ხაინა გაზრდილი ნაგვის გადასახადი არ უნდა გადაიხადო და ის დენს არ შეიძლება მიაბა. ელექტროენერგიას ან უბრალოდ როგორ ჭირდება, როგორ უნდა დაარწმუნოს საზოგადოება? სიასავით გავაკეთოთ, ხო? რამდენი რამე იყო ამ ერთი წელი? მხოლოდ ერთი 2011 წელი რომ ავიღოთ. საგებულოს გულის ხმო? არა, ხო, თბილისში. თბილისში. თბილისში, ქალაქ თბილისში. რამდენი რამე მოხდა, რასაც ეს კითხვა შეგვიძლია დავსვა. კი, ძალიან მოგესალმებით. დაიწყო 2011 წელი იანვარი. არა, არა, დაიწყო წყლით. ხო, გაურმაგდა წყლის გადასახადი და იმავე ხტომაზე გაურმაგდა ნაგვის გადასახადი. აი პირველად როდესაც 2011 წელს ასაწყისში გაურმაგდა. მაშინ ჩვენ გვითხრეს, ეს ის პერიოდია, როდესაც ერთიან ქვითარზე მიდმა მოხდა და გვითხრეს, რომ ნუ დიადი რეკლამა გაკეთდა, რომ ეს იმიტომ ხდება და ელექტროენერგიას იმიტომ მივაბით ჩვენ ეს ყველაფერი რომ მოწესრიგდეს, ადმინისტრირება პრობლემა აღარ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამის შემდეგ გრაფიკი მაინც ნარჩუნდება. ან გრაფიკი რომ არჩონებია კიდე უფრო წინა პერიოდის პრობლემაა. კი, იცით თქვენ რომ ეს სასამართლოც კი მქონდა გიგი უბლოვას წინააღმდეგ, სწორედ წყალთან დაკავშირებით, იმიტომ საერთოდ თბილისის წყალშიაც ხდება. აი, არაფერი რომ არ ხდებოდეს მეტი, ხო? მხოლოდ ამის გამო თბილისში ეს ხელისუფლება აღარ უნდა იყოს. კი, მაგაზე მე რა შეგიკითხები? მე რა? აა, ეხა, გაიზარდა ეს ორი გადასახადი. ძალიან მნიშვნელოვანია კონტექსტი, რა გვიდა მიება ელექტროენერგიის ქვითარს. კონტექსტი ამ მნიშვნელო გითხრეს რომ ეს იმიტომ რომ მოწესრიგდეს და პრობლემები აღარ იყოს. და უკვე 8 თვის შემდეგ, უფრო 7 თვის შემდეგ ივლისში, გვეუბნებიან რომ ახალი სისტემა შემოაქვთ აი ეს, ნუ შუკინაგავს რო წავს. და ეს იმიტომ ხდება, რომ თურმე ვერ მოწესრიგდა სისტემა, რომ წარმოქმნა არა აქვთ რამდენი აბონენტია, რომ თურმე 800,000 აბონენტია, რაც თავისთავად არის ფანტასტიკური საკითხი. ისე რა თქვა თბილისის მერის ვიცემერმა საკრებულოს ხდომაზე, როდესაც მოვიდა და ამ საკითხის პრეზენტაცია გააკეთა. მან თქვა, რომ მე როდესაც მას ვკითხე, რომ აი იქნება გვითხრათ რამდენი აბონენტია, რომ დავითვალოთ, კაცო, მოგება წაება რა როგორ არის? არა, ნაგვის, იმიტომ რომ ნაგავია სულადობით, ნაგავი იყო სულადობით. მან თქვა, რომ არის 800,000 აბონენტი. 800,000 აბონენტი იმას ნიშნავს, რომ თბილისში ამომრჩეველი ესე გაცილებით ნაკლებია, იმიტომ რომ ამ 800,000-ში არასრულწლოვანებიც, ანუ არასარჩევნო ასაკის ბავშვებიც შედიან. და აქედან დასკვნა არის 2010 წლის მაისის არჩევნებზე თბილისში 1,100,000 ამომრჩეველი იყო. ანუ ხო ყველაფერი მაგა 200,000 სადა? რა თქმა უნდა. მარტო 800. ანუ მარტო არითმეტიკასთან. ან საარჩევნოსია 400,000-ით გაზრდილი. 400,000 მე იმედო ამბობ რომ 300,000 სუფთა და პლუს არასრულწლოვანები რომელიც იქ არის დამატებული. ანუ ნაგვის გადასახადიდან ფული უკაცრავად ამ სწყვეზე და წდებოდა. ანუ ორი ვარიანტია, ხო? აქ შეუძლებელი იყო. და როცა კითხე აი ეს კონკრეტული რაღაც? და ამაზე მან თქვა რომ აი სწორედ ამას ვამბობ თქვა ბატონო თინა რომ მოწესრიგებული არ არის. აი ამას ვამბობ. მე ვამბობ რა არა რას ამბობთ რა არა გაქვთ მოწესრიგებული მარტივი თემა საარჩევნოსია არა გაქვთ. ცისფერი თემა არჩევნოსი არა გაქვთ, მინიმუმ 1,100,000 კაცი ხო აღწერილი ყავთ, მინიმუმ.
ბავშვებს თავი დავანებოთ. ანუ ხო თბილისში. ანუ 300000-ზე მეტი კაცი, 300000-ით მეტი კაცი ხო ყავთ ახლა და რატომ არ მიხოდით და რატომ და მე პატიოსანი გადამხდელი თუ ვარ, რატომ უნდა გადამახდევინოთ იმის გამო რომ ვიღაცა მალავს და არის ხო? მარაფერე ხო ვინ არ მოპასუხე ხა. აქ არის კიდევ შემდეგი ძალიან ხო ამბობდნენ რომ არ გაძვირდებაო. იმავე ხტომაზე მე მივიღე საჯარო დაპირება კამერების წინაშე ვიცემერისგან ბატონი ტარილ ხიზანეიშვილისგან, აი ხა ეთერით მინდა მივმართო, იმიტომ რომ მალე პრესკონფერენციით მივადგები და ჟურნალისტებს მივაყენებ, რომ მომმართეთ ქალბატონის და ხვალმე ყველა ინფორმაციას მოგაცვლი და 4 თვე გავიდა იმის. რასთან დაკავშირებით? არანაირი ციფრი და მონაცემი არ მივიღე. მე ვითხოვ დაამარტივ რაღაცებს. ახლა ჩვენ ხომ უნდა გავიგოთ საბოლოო ჯამში, რასთან გვაქვს საქმე. მე მაგალითად ვამბობ, რომ ნაგვის გადასახადით, ანუ უბრალოდ მთელი აი ამ ამბით, დასუსტებული სამსახურით. არა, ფული გაიზოგები, უზარმაზარი ფული კორუფციულად ილექება ესეთი. ხო, საარჩევნო დრო. არ ვიცი, საარჩევნო თუ ვიღაცის კეთილდღეობისთვის ამას რა მნიშვნელობა აქვს? ფაქტია, რომ ის ფული არ ხმარდება იმ საქმეს, რომლისთვისაც ჩვენ ამ ფულს ვიღებთ. კიდე ერთი წუთი. არა, მოდი რა, ერთ შეკითხვას დაგისვა. მაშინ გადავახტები რაღაცა. კაი, კაი. ერთი წელი დარჩა არჩევნებამდე. შენ ახლა იცი რას მეუბნები, რომ თუნდაც უზარმაზარი ფულის ხათრით, ჩვენი ყველა მსმენელის განაცხენებას არ ერდებიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის გაბრაზებული. გიგი უგულავაზე და მე მაქვს მარტივი გაბრაზებული, მაგრამ შეგუებული. გიგი უგულავაზე. აი კიდე ეს პრობლემაც არის. არის ეს. მოდი ესე ვთქვა რა, პოლიტიკური პარტიისთვის არის უმსუყესი ლუკმა გასახურებლად ბოდიშის ლენგისთვის. ამიტომ არანაირი კონტრარგუმენტი ამას არ არის. შენ გეთქვა რომ არჩევნების წინ მე მინდა ვთქვა შენ გააკეთეს ესეთი რაღაცა და არიყურებიან წინ? პირველი, კარგი წეანდება თქვი შენ გიგი უგულავაზეა გაბრაზებული მოსახლეობა. გიგულავა არ მონაწილეობს არჩევნებში 2012 წელს. და ჩვენ არ ვიცით იქ რა მოხდება 2012 წელს. ვინსად იქნება, ხო? ეს ერთი. ნუ კაი, ეს სპეკულაცია. ხო, მაგრამ ხა მეორე შვებს ამას? მეორე. თბილისის განაცხადება. სააკაშვილი ხო არა სიტყვის ვინ რა იცის? ანუ შენ შეიძლება ითქვა რომ ეს გადასახადი არ არის შეთანხმებული. თქვენ მეორე ვარიანტს არ განიხილავთ, რომელიც შეიძლება ეს გადასახადი რო არ არის შეთანხმებული, ზუსტად შემიძლია გითხრათ, რატო? მიშასთან არ არის. ფორმალურ მიზეზს გეტყვით, რატომ ვარ დაბრუნებული რომ არ არის. როგორ შეიძლება ეს არ არის? თქვენ მაგაში მე უფრო მგონია რომ შეიძლება ფული შეიძლება ისე რომ არ ერიდებიან მოსახლეობის განაცხადებს. არა, მითხარი მიზეზი მაშინ. რატომ არ არის შეთანხმებული არის მარტივი მიზეზი. ეს გადასახადი წინამდებობაში მოვიდა კანონთან. რომელიც ადგენდა კონსტიტუციას ეს უთავ დავნებოთ რომელიც ადგენს რომ 3-ზე მეტი არ შეიძლება იყოს გადასახადი საქართველოს პარლამენტში ამავე პარტიას ყავს უდიდესი უმრავლესობა ეს იყო ერთის ხდომის ამბავი თან პარლამენტის ხდომის საკრებულოს ხდომის გადასხობით თვეში ერთხელ არ ტარდება ხო ანუ მათ შეეძლო ძალიან მარტივად ცვლილება შეიტანათ კანონში პარლამენტში გაეправებინათ ეს გადასახადი და უკვე გიგი უგლავა კი არ იქნებოდა ერთადერთი პასუხისმგებელი ამ საქმეზე არამედ სრულიად ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება იქნებოდა პასუხისმგებლობის პასუხისმგებელი ხდებოდა პასუხისმგებლობა არ არის ეს იყო თბილისის ხელმძღვანელი ეს კანონი ეწინააღმდეგება ეს გადასახადი ეწინააღმდეგება 6 კანონს საქართველოში მე ისწავლე სასამართლო მე სასამართლოს შეტანილი მაქვს და ოქტომბერში ხდომას ველოდებით და გადაწყვეტილებას მახსენდება რომელიც არაერთხელ მოსულა წინააღმდეგობაში კანონთან არა თავდაპირველად ცხადია ოღონდ ეს ზარიაში უბრალოდ აღრუების პრინციპს იყენებს ეს საქართველოს აქ ჩვენ ვლაპარაკობთ თელ დედაქალაქზე განაცხენებულ გაბრაზებულ თელ კაი ეს ცალკე საუბრის თემაა სხვა საკითხი არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით მიშა სააკაშვილი არ ვიცი ნაციონალური მოძრაობა უფრო ესე ვთქვა ხო იმიტომ რომ ყველა ერთად რა მნიშვნელო ყველა ერთად ესე არ არის მე ბოლო ორი კვირა სააკაშვილს რო უყურებ ხე იმას დანიშნვა არ მოიკითხება ჩემი აზრით უკვე მაგრამ ნაციონალური მოძრაობა არ მუშაობს ამომრჩეველზე რა. როგორ? ბოლო ერთი წელია ჩვენ აი მეწაღან სწორედ ამის ჩამოთვლა მინდოდა, მაგრამ ნუ კარგი არა უშავს, იცი მოსახლეობამ რაზეც არის ლაპარაკი. ყველაფერი გაძვირდა, რისი გაძვირება შეიძლება და ხო? საბავშვო ბაღში არ იყო გადასახადი, შემოვიდა გადასახადი, ტრანსპორტი, ყვითელი ავტობუსი გაძვირდა, სამარშრუტო ტაქსი გაძვირდა. ავტობუსი ქალაქში ისე შემცირდა, რომ საერთოდ კატასტროფა ხდება. ესეც ხო იწოს გაბრაზებას. ესენი არ მუშაობენ ამომრჩეველზე. ეს არის საბჭოთა კავშირი, მოდერნიზებული ახალი ტიპის საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირში ხელისუფლებას კომუნისტური პარტია ამომრჩეველზე არ მუშაობდა. იმიტომ რომ ის არ იყო ალტერნატიული რეჟიმი, როდესაც ბევრი პარტია იყო და რომელსაც გინა არჩევნებში თავისუფალ კონკურენციაში დაამარცხებდი ან გაიმარჯვებდი. ჩვენ ვცხოვრობთ მოდერნიზებულ საბჭოთა კავშირში, სადაც ან უნდა მოხდეს პოლიტიკური ცუნამი იმისათვის რომ აღარ იყოს მიშა სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ან ეს ადამიანები მომავალ წელს კიდევ ერთხელ ბიუროკრატიული ჩვენ ხო გვახსენიან და ერთებიან ძალა არჩევნების წინ რაღაცებს აკეთებენ არჩევნების წინ აქ ყველაზე მთავარი თემა ისაა ამას ახლაც გააკეთებენ იმისათვის რომ რაღაცა ნაწილს რაღაც კატეგორიას ადამიანებს პენსიონერები რატომ მომატეს 10 ლარი თინა იქნება ოპოზიციაშია სწორედ ამის პრობლემა რომ ხელისუფლება არ მუშაობს არჩევნებისთვის არ ერიდება
არერიდება ხელისუფლების განაცხადებას ამომრჩევლის განაცხადებას და ფაქტობრივად ეს ნიშნავს ბრალებს იმას, რომ მას გარანტირებული აქვს 2012 წლის არჩევნებში მოგება. ხო, არ ნიშნავს ეს იმას, რომ რის ხარჯზე ოპოზიციის სისუსტის ხარჯზე. ეგ რომელია? რომელი სისუსტის? რატომ არჯდებიან დებატებში თუ ესეთი სტატია ოპოზიციის? თუნდაც იმ სისუსტის, თინა რომ ოპოზიციას არ ეყო ძალა, იგივე ნაგვის გადასახადთან დაკავშირებით მოსახლეობა ქუჩაში გამოვიდა. არა, არა, ეს ფაქტია. აქ, არა, ფაქტი ვერ არჯდებიან. ფაქტი ცეთ რატომ არ არის? იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა თუ ესეთი ძლიერია, საკუთარ ძალებში დარწმუნებულია და უპრობლემოა, რატომ არის დაკეტილი ნაციონალური მედია? რატომ არ არსებობს ქვეყანაში არც ერთ დიდ სახელმწიფო? რიტორიკული შეკითხვაა. არა, არა, ეს არის სწორედ პასუხი იმაზე, ოპოზიცია სუსტია, თუ საბჭოთა კავშირში არა, არა, იცი რატომ? დედაქალაქის მოსახლეობა, თინა, ამ შემთხვევაში რეგიონებშია პრობლემა. ხო, კითხავდი თქვენ კითხვას, რატომ არ არის ძლიერი ოპოზიციური პარტიები საქართველოში? შედარებით. აქ ისეთი ავტორიტარიზმი არ არის. არა, ავტორიტარიზმი რაშუაში ერთ-ერთი ავტორიტარიზმი არის 71-დან შედარებით სწორედ რომ არის. შეგვიძლია უფრო წინ აწლებზე ვთქვა რომ არ არის, მაგრამ უკაცრავად ეს არის სისტემა, აი თავარი მახასიათებლები ავიღოთ, ხო? ეს არის ქვეყანა, სადაც მუშაობს ჩვეულებრივი სტანდარტული საბჭოური ყაიდის პროპაგანდა. მუშაობს. ეს არის სისტემა. თუმცა არის რამოდენიმე ნათელი წერტილი, რომელსაც უყურებს საზოგადოების ძალიან პატარა შეზღუდული, ანუ მე გეოგრაფიულად შეზღუდულზე ვლაპარაკობ რაოდენობა, ხო? მე და თქვენ რომ ვლაპარაკობთ ეხლა რამდენი ადამიანი გვიყურებს. დღეს ეხლა მე რომ ვიტყვი, ხალხო, პენსიონერებო, გამოფხიზლდით, იმიტომ რომ რეკლამით, რომელსაც გაჩვენებენ თქვენ ყოველწუთას ტელევიზიით, რას გეუბნებიან, იცით? რომ იცით რა, ვერ გადარჩებით, მაგრამ მაინც მადლობელი უნდა იყოთ. რატო გეუბნებიან? იმიტომ რომ 100 ლარი იქნება პენსია, მადლობა მითხარიო, ოღონდ საარსებო მინიმუმი, რომ იარსებო 154 ლარიაო იგივე სახელმწიფომ თქვა. ხო? ანუ ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც სახელმწიფო ამაყობს იმით, რეკლამას აკეთებს და ფულს ხარჯავს იმაზე, რომ პენსიონერს უთხარო, პრინციპში ვერ გადარჩები, იმიტომ რომ არ გეყოფა ეს გამოკვებისთვისაც კი, არსებობისთვისაც კი, მაგრამ მოგიმატე. მომისმინე, მაგრამ მოგიმატე. სწორედ ამასთან დაკავშირებით დაგისმა. ამასობაში პენსიონერმა 2007 წელს უკაცრავად მიიღეს ყველა სათითაო სახლში წერილი, რომელშიც ეწერა, რომ შემდეგი 2 წლის განმავლობაში 2007 წელს მიიღეს წერილი $100-ამდე გაიზრდება თქვენი პენსია. მაგრამ ეს არავის აღარ ახსოვს. ეს იგივე კლიპია. აი სააკაშვილის გამოსვლა, რომელიც კლიპშია. ეს ის გამოსვლა, სადაც ის მანამდე ამბობს, რომ პენსია გახდება $100. ოღონდ ეს ნაწილი მოჭრილი აქვს, რა თქმა უნდა. დატოვებულია სხვა და კიდევ ერთხელ მეორე პენსიონერს უთხრეს, შენი პენსია არის იმაზე ნაკლები, ვიდრე მე, მიშა სააკაშვილმა, განუსაზღრე ამ ქვეყანაში ერთი ადამიანის საარსებო გადარჩენის მინიმუმად, მაგრამ მაინც ხელები უნდა დამიკოცნო. მაგრამ მაინც მოგიმატა. კიდევა მიშას უნდა მეძახო და მადლობა უნდა გადამიხადო, რომ 10 ლარით მეტი გაგიხადე, ხო? ეხლა აი რამდენმა მომისმინა მე ამ წუთას და რამდენი უყურებს იმ რეკლამას? გასაგებია, მაგრამ იგივე დედაქალაქის მასშტაბებიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებ, დედაქალაქის მასშტაბებიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებ, ну фактია რომ გიყურებდა დედაქალაქში გიყურებდა რეგიონებში ვისასტებშია ყოველ შემთხვევაში ისინი გიყურებენ და ასევე არსებობს ინტერნეტ მომხმარებლის რაოდენობა. მაგრამ ფაქტად რჩება ქალბატონა მოსახლეობა უკმაყოფილოა, მაგრამ საკუთარი ინტერესების დასაცავად ისინი ქუჩაში არ გამოდიან. ისე როგორც ძალიან ბევრჯერ მომხდარა ამ ქვეყანაში, ისე როგორც 2000 წელს ედუარდ შევარდნაძე საქართველოს პრეზიდენტი გახდა, ისე რომ მოსახლეობის 17% მივიდა მხოლოდ არჩევნებზე. ხო? ანუ ეს ხო პირველი შემთხვევაა. ხო, და სად არის აქ პრობლემა? ანუ ოპოზიციაში, ხელისუფლებაში თუ საზოგადოებაში? ეს ჩესეთი ესე არის ყოფა, მოდი, არა, არ ოპოზიცია რო თქვენ ყველაფერს კარგად დაკეთებ და უბრალოდ ხალხია ბნელი? მე პირადად, არა, მე ეს არის დაშინებული თუ არ ვიცი. არა, ერთ წუთს. მე ხელებს არაფერზე არ უბრალოდ დავიწყოთ აქედან. ოპოზიციაში უამრავი პრობლემაა და შეგვიძლია ამაზეც ვილაპარაკოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, სტანდარტი, რომელსაც ოპოზიციას უყენებთ თქვენ, არ არის ადეკვატური რეალობის. ეს არის თავარი, ანუ ამოსავალი ჩვენ საიდან ვიყურებთ? ეს უნდა განუსაზღვროთ, ხო? მე პირადად ჩემი მაგალითი შემიძლია. ხო, ვილაპარაკობდი. ხომ არ გონია, რომ სწორედ აი ასეთ ხო? ვილაპარაკობდი არ მისი. ეხლა ვილაპარაკეთ. შენ ხომ არ გონია, რომ სწორედ აი ასეთ ხმედებით, იგნორირებით, თავისუფალი მედიის ჩაკეტვით, დებატებზე არ მოსვლით და სხვა ესეთი რაღაც ხრიკებით, შენზე ბევრი ვარ და შენზე ძლიერი ვარ. აი, мама ჩემი პოლიციელია, დახლობთ აი ესეთი ხრიკებით. თქვენ სწორედ ან გამარგინალებენ, ან სწორედ აი ამ პოლიტიკური ცუნამის ფორმატში გდენიან. არა, ჯერ ერთი ამაში პრობლემას მე ვერ ვხედავ თავისთავად, იმიტომ რომ ასეთ ამბავს მხოლოდ თქვენ უბრალოდ რა კიღა გონიათ, რომ ამას თქვენ ან არ ან ვერ გააკეთებთ, მუდმივ წამგებიან სიტუაციაში ხარ. მე არ მგონია, რომ მუდმივ წამგებიან სიტუაციაში ვარ, ჩვენ შესაძლებელი არჩევნები მოუგეთ. ხო არ დაგავიწყდეთ. და 2006 წელს აი აბაგრეში ხა ჯერ დაგაიცხა. აი 10-ს კარგად ახსოვს. არა, რა შოშე ეგ? ეგ რა შოშე? ცნობილი არგუმენტია. რა? მომიშისტო ადამიანების, რომ მართალია თქვენ მაშინ. ოღონდ მომიშისტო ადამიანებმა მაშინ წააგეს ის არჩევნები, ხო? და ეხლა იძახიან, რომ აბაგრეთში ხაჯობდაო? არა, არ ჯობდა. ჯობდა. არ ჯობდა? არა, არა.
ერთი ამბობს არჯობდა, მეორე ამბობს ჯობდა. ამ ლაპარაკს არ ვიგრძელი გადახდა. ამ ლაპარაკს არ ეს გრეჩი ხარ ყოფილი პრეზიდენტი, ამიტომ მე კითხვა არ ადეკვატურია, არ ვიცით. აა, აქ ეს არ არის საკითხი. საკითხი ის არის, აი ნათიას კარგად ახსოვს, აშუქებდა აქტიურად საერთოდ იდეის ერთ-ერთი ის იყო, რა ქვია, სულის ჩამდგმელი, სანდრო გიბლიანის პროცესი. იმაზე უარესი მოხდა რა მე? ეხა ნაგვის გაძვირებაზე ხო არ ვილაპარაკებთ და ამ ამას ხო არ შევადარებ? კი არ დაიღუპა ადამიანი. თვალწინ 27 წელს ბიჭი მოგვიკლეს და მე რა გითხრეს რომ აი დათაახალაია. მიშა სააკაშვილმა გითხრა პოლიციის შეკრებაზე. მოდელი რომლის ნაირიც უნდა იყოს ყველა პოლიციელი საქართველოს. ის გამოსვლა ხო არ დააგვიწყდა ვინმეს ხო? და რამდენი კაცი მოვიდა. რამდენი კაცი მოვიდა? სასამართლო პროცესებზე, პროტესტებზე, აქციებზე, ღონისძიებებზე. იყო ღონისძიებები, რომელთაც მოდიოდა ხო საზოგადოებრივი დინამიკა, იყო საზოგადოებრივი კაცი ვიყავით მხოლოდ. ამიტომ არ ხო, ამით იმის თქმა მინდა, რომ სულ რამოდენიმე თვეში პოლიტიკური ცუნამი მოხდა. ისე რომ არავინ ამას არ წარმოიდგენდა. აი ერთ საღამოს, აი ესე ყველა პოლიტიკურმა პარტია გადაგავიდა, რომ ეს არის ბოლო. ამის იქით შეუძლებელია. აი აქ მთავრდება ყველაფერი რა. და ეს ყველა ეს დადგა ყველა ეს პოლიტიკური პარტია. და მახსოვს ის განცხადება, ჩემ სიცოცხლეში ესეთი არადარწმუნებული საკუთარ განცხადებაში არასოდეს არ ყოფილა, როგორც იმ საღამოს 27 სექტემბერს ვიყავი, როცა იმ ბრიფინგზე ყველა ამ ადამიანთან ერთად გავაკეთე განცხადება, რომ ხვალ ხალხო გამოდით ქუჩაში, თორემ რაღაცა საოცრება ხდება და აი ნამდვილად არ გქონდა. თინა არ უნდა დაგავზათ, რომ მაშინ არსებობდა ტელეკომპანია იმედი, რომელიც ობიექტურად დაშუქდა. ხო, ხო, ჩემ კომენტა, ჩემს არგუმენტს დავუბრუნდები. ესავე არგუმენტს დავუბრუნდები, ოღონდ გეტყვით იმას, რომ ხელისუფლება აგუებს როგორც საზოგადოებას, ისევე ოპოზიციას, რომ ნაციონალური არხები არ გაიხსნება ოპოზიციისთვის. წაღა ხო ამბობდი რომ დედაქალაქი გიყურებს და ტელეკომპანია. გასაგებია, მაგრამ აქ მეორე მხრიდან შევხვდით. ამიტომ ამაშია საქმე, ერთ ეგივეს ლაპარაკობთ, ოღონდ ახლა ჩვენ ჩემი არგუმენტი და მაში თქვენ დადექით ერთად. ახლა რა ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ დედაქალაკი და რეგიონი. ძალიან დიდი ხანი არ ვიყავ, არ ვიდექით ერთად. ხო? კანტინა, ამ შემთხვევაში დედაქალაკი და რეგიონი გაქვთ. ესე არ არის რომ რაღაცა შეუძლებელია, არასოდეს აღარ მოხდება. ზასტოია ქვეყანაში. არა, თინა, ბოლომდე არ მომისმინ. იმიტომ რომ ჩამოგდები არის ისე მიშა ეს ყოველთვის ესეა ველოდებ რაღაცას მორი და მე რო ამ ოპოზიციას ვიყავ რაღაცას მიშასგან და მე არი უკვე ოპოზიციისთვის მაესტროს ეხლა იმედი ეს არის ხო არა არა ხელისუფლების და მოახალხე ხო ხელისუფლების კომაყოფილია მოსახლეობა იქ ცვლილებები დრამატული და სრული და მასშტაბური არ ხდება. მე მგონი არა. როდესაც ხელისუფ არა, ხო და თქვენ რომ ამბობთ რომ მიშას ჩაუგდები ისე მიშა, მაგისი პერიფრაზი ის არის, რომ ხელისუფლებამ უნდა მიიყვანოს საზოგადოება ისეთ მდგომარეობაში, როდესაც საზოგადოება უკვე დაიწყებს ალტერნატივის ძებნას. დღეს როგორც ჩანს ოპოზიცია ისე მე ამას არ ფიქ არა, მივედით იქამდე რომ საზოგადოება დღეს ალტერნატივას არ ეძებს. რატომ არ ეძებს? რატო ყვირი ხარ? აი რატო აი მდოა? იმიტომ რომ როგორც ჩანს არ არა არა. ალტერნატივა იმის მერე იქნება. არა არა. როდესაც მოთხოვნა ჩნდება საზოგადოება. ჯერ ყერცხი იყო თუ ჯერ ქათამი, მაგრამ ხედავ. ჯერ ყერცხი იყო თუ ქათამი, მაგრამ ხედავ. ოპოზიცია ხელისუფლება ამ შემთხვევაში არ არის. ჯერ ყერცხი იყო თუ ქათამი, იმიტომ რომ აი მოდი ერთ ცოტა. ოპოზიცია უნდა გააჩნია. მოდი ერთ ცოტა ოპოზიციური პარტიები არ არსებობს. ხო ამბობთ რომ სუსტები არის, ხო, ანუ მოკწამოკრები. კი ბატონო. სუსტები არიან, ახლა მეც არ ვარსებობ აქ ჩემი ვირტუალური მეზის. ნუ შენ ხარ? აა, არ არსებობენ, საერთოდ. ბენეტიკური ორეული. დუმან, ხმას არაფერზე არიღებენ, არაფერს არაკეთებენ, აი ესე ფეხებზე. ფეხე ფეხზე გადადებული აქვს თავის ოფისებში, შეხედან და ბედნიერები არიან, ხო? ერთი ეს წარმოგიდგინოთ, რა და ფინანსებასაც იღებენ. ზოგი სახელმწიფოს, ზოგი არასახელმწიფო სახელმწიფოს. სხვადასხვა ქვეყნებიდან. აა და ესე ზიან რა და არაფერი არ აწუხებთ და მე რა ხდება? წყლის გადასახადი იმატებს. ნაგვის გადასახადი პოლიტიკაში პოლიტიკაც არ აინტერესებს მოსახლეობას ერთ წუთ თავის. დიდი ამბები, დემოკრატია, რაღაც ადამიანის უფლებები ციხეში პატიმრებს აცა. აი საერთოდ არ აინტერესებს. მედია თავის არ აინტერესებს, მაგრამ ამასობაში ხდება ამბები, ხო ქვეყანაში? წყალის წყლის გადასახადმა მოიმატა, ნაგვის გადასახადმა მოიმატა, სამართლის გადასახადმა მოიმატა. ბაღში გადასახადს არ ვიხდიდი, ეხლა უნდა გადავიხადო. მედიკამენტების ფასები მატულობს, საკვები პროდუქტების ფასებმა მოიმატა. 10 ლარი მომიმატეს პენსია. ამ ყველაფრის ფონზე როცა ამდენი რამე მოიმატა ხო? საკვებზე აღარ ვლაპარაკობ. აგერ ჩემი მეზობელი გუშინ გაუშვეს სამსახურიდან. ჩემი ოჯახის წევრმაც დაკარგა სამსახური. ვიღაცა ვისაც ვიცნობდი, დაიჭირეს და ვიცი რომ ის ბიჭი არაფერშუაში არ არის. მე მის პრობლემს ძალიან ბევრი ფულის ხოვს და ამოშთავ თურმე დამნაშავე არ ყოფილა, იმიტომ რომ ისევ გარეთ გამოუშვეს და ანუ საზოგადოებისთვის საშიში არ ყოფილა, იმიტომ რომ ფული მიიტანა ხო? აი ეს ყველაფერი ქვეყანაში ხდება. ოპოზიცია სულ არ არსებობს რა ერთი წუთით. აი საერთოდ არსებობს, არ არსებობს, არ გვაინტერესებს.
და მე რა? და მაგას გაგეთხებით, ხალხოთინა, ზუსტად რომ საზოგადოება იხდის ამ გადასახადებს. თქვენ გინათ მითხრათ რომ ორგანიზებელი ზარა აუცილებელია, რა თქმა უნდა. და ვინ თქვენ? მე ვამ. ეხა მაგალითები მოვიყვანოთ. მოიყვანოთ. ისტორია გავიხსენოთ. გავიხსენე. ხო, არა, ეხა ეს არ არის სერიოზული ლაპარაკი. ეს ესეა ხალხო. ანუ სპონტანურად შეიძლება მივარდეთ და გამოვათრიოთ კაცი? სპონტანურად თუ მივარდება და გამოვათრიოთ კაცი, ეს იქნება ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ასეთ სპონტანურად მომივარდნებს, ცუდი შედეგი აქვს ხოლმე. რა ვქნათ? არ ხდება ქვეყანაში დრამატული ცვლილებები, აი ესე როგორც ამ ქვეყანაში ამ ბოლო დროს ზოგიერთმა მოინდომეს, რომ ზეგშვიდის ნახევარზე გელოდებით მოდი გადავაგდოთ. არ ხდება. ამას ჭირდება მომზადება. არის დგება მომენტი, როდესაც ყველა ერთად აცნობიერებს მოსახლეობას. ასე აღარ შეიძლება გაგძელოთ. ამის იქით დამთავრდა და მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ამ სოფლიოს უახლესი ისტორიის უამრავი ათეულობით მაგალითი ამას ადასტურებს რომ ესეთი არის ხოლმე ის გადამწყვეტი და ჩვენ საკუთარი ქვეყნის მაგალითიც რა თქმა უნდა ის გადამწყვეტი არჩევნები რომელიც არის გადამწყვეტი ხელისუფლების ცვლილებისთვის 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები არის ხელისუფლების ცვლილების არჩევნები განსხვავებით ადგილობრივი არჩევნებისგან ხო ეს არის არჩევნები როცა ან შეიძლება ხელისუფლება ან არა ამიტომ საკითხი დგას ძალიან მარტივად ან ამ ქვეყანაში ხალხი რომელიც ამბობს რომ არის გაბრაზებული არის განაცხადებული არის დაჩაგრული ან სულ არ არის დაჩაგრული მაგრამ არც თვითონ არ არის შევიწროებული არც თვითონ უგრძნეა ეს გაძურება იმიტომ რომ კარგად ცხოვრობს მაგრამ იცის რომ ირგვლივ მის ირგვლივ ადამიანები რამძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან და ეს აწუხებს ხო თუ აი ეს ადამიანები კეთილს ინებებენ არჩევნებზე მოვლენ და თუ გინდათ ნაციონალურ მოძრაობას მისცენ ხმა ანუ ვისაც უნდა იმას მის არ აქვს ნიშნულობა ამ ქვეყანაში გაჩნდება ალტერნატივა უბრალოდ მოვიდნენ ანუ არჩევნებზე მოვიდნენ და პატიოსანი არჩევანი უნდა გააკეთონ გადახაზო ყველა მაგალითად რა ნიშნულობა აქვს ეს უკვე პოზიცია ეს იმას ნიშნავს რომ იმარჩევნებს გამარჯვებულები ეყოლება მაგრამ არ ეყოლება ერთი გამარჯვებული და თუ ჩვენ ისევ იმ მდგომარეობაში ვიქნებით რომ ამ ქვეყანაში ისევ კონსტიტუციური უმრავლესობით ერთი გამარჯვებული მოვიდა მე გარწმუნებთ 100%-იან გარანტიას აი ხლა აქვე გაძლევთ და ხო ვიცხოვრობთ კიდევ რამდენიმე წელი არა მინიმუმ ხო 100%-იან გარანტიას გაძლევთ რომ ახალ მიშას უარეს შეიძლება ცოტა უკეთეს მაგრამ ზუსტად იგივე კატეგორიის ხელისუფლებას მივიღებთ ხო არ ვიცი რა სიძახიან ახლა მაგას უკვე უგულოვო თქვა და ხალხს არ მიგქოს ამიტომ თავარი ამოცანა პატარა ქვეყნისთვის როგორიც საქართველოა ჩამოუყალიბებული პოლიტიკური სისტემის მქონე ქვეყნისთვის დიახ საქართველოში არ არის ჩამოყალიბებული პოლიტიკური სისტემა ვერც იქნება იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ხელისუფლებაში პარტია არასოდეს არ მოსულა ხელისუფლებაში ყოველთვის სახელისუფლებო პარტია მოდიოდა და არა პოლიტიკური პარტია ანუ კონგლომერატი ადამიანების რომლებიც მუდმივად რომელიღაცა ხელისუფლების ნაწილი იყვნენ ხან აღორძინების ხან მოქალაქეთა კავშირის მერე სხვა ფერი მიიღეს მერე სხვა სახელი დაირქვეს ხო როგორც კი გაჩნდება შანსი და პოლიტიკური პარტიები ვალდებული გახდებიან ამ მომრჩევლის მიერ დაკისრებული ვალდებულებით ერთმანეთთან ილაპარაკონ იპოვონ გამოსავალი კოალიციის გზები მე გარწმუნებთ რომ საქართველოს ხოლანაირი ქვეყანა გაიგუძებს მეორე დღესვე იმიტომ რომ დამთავრდება აქ ბევრი ვარ და ხელი გადაგიწია. იცი არგუმენტები არ მჭirdება, იმიტომ რომ რა მნიშვნელობა? საერთოდ პოლიცია მყავს, ხო, ვანო მაგარია და რა მნიშვნელობა აქვს ახლა ვინ რა სიტყვის დაგიჭერ და დამთავრდება ყველაფერი. კი, ეს არ არის დემოკრატიული სახელმწიფო. ეს საერთოდ არ არის სახელმწიფო. რა დემოკრატია? შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება. ახ თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი უნდა მოვიდეს არჩევნებზე და ეს ბუნებრივია, მათ ასე უნდა ქნან, მაგრამ იმ ფონზე, როდესაც საკუთარი შვილების დასაცავად აღარ გამოდიან ქუჩაში, იმ ფონზე, როდესაც იგივე გადასახადებთან დაკავშირებით არ გამოდიან ქუჩაში, იმ ფონზე, როდესაც იმდენად დიდია განხეთქილება ოპოზიციაში, რომ ეს იწვევს უარესი მედგაცრუებას ხალხში საერთოდ ოპოზიცია кайხანი ერთმანეთზე არ ფსაღელაპარაკობს როგორც ამდელი განცხადება ზვია ძიძიგურის რომელიც ამბობს რომ გუბასანიკიძის ქართულთა მარშის შესახებ ხუთეულმა ანუ ტერმინი ხუთეული ჩნდება უკვე გაიგო ტელეეთერიდან ამ საზოგადოებაში იგივე ოპოზიციაში არსებულ დაპირისპირებებთან დაკავშირებით უამრავი აზრთა სხვადასხვაობა ერთი წელი გაქვთ ზუსტად ერთი წელი გაქვთ არა არა ეგ არასწორია ჩვენ კი არა გვაქვს ერთი წელი ამ ქვეყანას არა ერთი წელი დიდი ბოდიშით რა მე თქვენ გასაკეთებით ჩვენ რატო ჩვენ რატო გვაცხოვოთ და თავაზობთ ერთი წუთით რა არის თუ არა ოპოზიცია მე არ მომდივარ ხელ თინა ხიდაშენს უნდა ხელისუფლებაში მოხვდა მე არ მინდა ხიდაშენი არ ეძებს საკუთარ თავს ხელისუფლებაში არა ერთი წუთი ხო თუმცა თქვენ საზოგადოება უნდა დაარსდეს თინა ხიდაშენი ეძებს არა შენ გინდა მოხვიდე ხელისუფლებაში კი თინა ხიდაშენს უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში იმიტომ რომ გონია თინა ხიდაშენს ხო მაგრამ როგორ უნდა თინა ხიდაშენს გონია რომ უკეთესი იქნება ქვეყანა რესპუბლიკელები თუ იქნებიან ხელისუფლებაში და ხელისუფლებაში მოსულა კი კი და რა უნდა ეხა არ უნდა გავიგე დავთო ამიტომ ნათია მიჩა შალვა რამიშულს არ უნდა რომ უკეთეს საქართველოში იყოს კი უნდა ამიტომ შალვა რამიშულს არ ერთი წელი მე გეუბნებით ეს ერთი წელი ყველა მოქალაქისთვის ამ ქვეყნის
არის შესაძლოა ეს ერთი ხება თინა რომ მოახერხებს თუ შავა რამშოს უნდა რომ თინა ხიდა შემა დაარწმუნოს იმაში ამ შემთხვევაში ტკიცების ტვირთი მოდის ოპოზიციაზე გამოდინა ამ შემთხვევაში ტკიცების ტვირთი მოდის ხოლმე ეხლა მე გეტყვით კონკრეტულ მაგალითს აი მოდი ყველამ ჩვენი საქმე რო ვაკეთოთ სწორად და პროფესიონალურად კი მე გარწმუნებთ რომ ეხლა ეს ვითარება ქვეყანაში არ იქნება აქ ეხლა მე მარტივად ვაპარაკობ იმიტომ რომ ძალიან ცირე გამონაკლისი იყო ხათუნა თქვენი ჟურნალისტი მაესტროსი ვინც არათუ გაიგო რაზე ვლაპარაკობდი არამედ ნუ არ ვიცი მე დიდი ხანია ქართულ ტელესერიალში ესეთი სიუჟეტი არ მინახავს დალაგებული ახსნილი ხათუნა ხათუნა გვარი ახსოვს ბოდიშს ხათუნას ხვედერიძე ხათუნა ხვედერიძე დიახ ჩვენი საინტერესო სამსახიობო ჟურნალისტი თქვენ მაესტროს ჟურნალისტი ეხა მე მქონდა ორი დღის წინ ძალიან კონკრეტულ თემაზე ბრიფინგი. მე ვთქვი რომ ქალაქის მერმა 3 მილიონ ნახევრიანი ტენდერი გამოაცხადა. ხო, 3 მილიონ ნახევრიანი ტენდერი გამოაცხადა იმისთვის, რომ 2011 წლის ბიუჯეტიდან დაიბევოს ფული ნაციონალური მოძრაობისთვის 2012 წელს არჩევნო კამპანიაში. ანუ შესრულება 2012 წელს იქნება, ხო? ასახმარებლად, ხო? ეხა მე იცით საზოგადოებამ ძალიან კარგად რომ არაფერზე ზეპირად არ ვლაპარაკობ. ყოველთვის ხელში მიჭრას დოკუმენტები, იმით ვლაპარაკობ ჯესერტი, იმიტომ რომ იურისტი ვარ და ჩემთვის დოკუმენტის ფასი ძალიან მნიშვნელოვანია და მე რომიტომ ვიცი ვისთან მაქვს საქმე და ის ზეპირად ნათქომზე რა ამბავს ჩაატარებენ ხო წარმომიდგენია, როცა როდესაც ეხა გამოვიდა საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე და მან თქვა, ისეთ რა სინამდვილეში 3 მილიონი ნახევრიანი ტენდერი კი არის ჩატარებული, 958000 ლარიანია ტენდერი გამოცხადებული და 958000 ლარის კონცერტები ჩატარდება და არა მილიონ ნახევარი ლარის და თინახიდაშელი იტყუება და არაპროფესიონალია, არაკომპეტენტურია და მოკლედ მთელი ამბავი. აი ხა რა ხდება სინამდვილეში ის არის რომ კალკულატორი მოვიტანოთ ახლა და დავთვალოთ ტენდერები რამდენზეა გამოცხადებული. 3 მილიონ ნახევარზეა რა თქმა უნდა გამოცხადებული. ლოტი რამდენია? 6. ოღონდ თავარი იცით რა ის ახლა რატომ მოვაყოლე ეს ამ ლაპარაკსო. აი ხათუნას გარდა და კიდევ რადიო თავისუფლების ჟურნალისტის გარდა არც ერთმა ჟურნალისტმა არ ჩათვალა საჭო დოკუმენტებს რო აძლევს ჟურნალისტს რო აძლევს ვინმე რესპონდენტი რა მნიშვნელობა აქვს პრეს კონფერენციაზე ხო იმისთვის აძლევს რომ წაიკითხოს შეიძლება და ჩაიხედოს რა წერია და ადამიანთან პასუხის გასაცემად რომ მიდის მერე კითხვა შეუბნოს დიდი ბოდიში თქვენ კი ამბობთ რომ 958000 ლარიანია მაგრამ სინამდვილეში არის აი 958000 ლარი რაც თქვა მან სინამდვილეში ის არის 1,958,000 ლარი, აი წაიკითხეთ. სცენები, საგრიმიოროები და ასე შემდეგ მოსაწყობად, ხო? და მე ამას ერთის კიდე ხარ თქვენ მიდიხართ. ეხლა ჟურნალისტებიც არაკეთებენ თავისას. არა, მე არ ვამბობ რომ არც ერთი და მე ჩემი საქმე ის არ არის რომ ჟურნალისტი იმას აქვს სიუჟეტში ჩავერიო, როგორც უნდა ისე გაკეთო. მე უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ ყველა ჩვენი საქმე პროფესიულად ხო გავა. ეს ხო ძალიან ეს შენი ხალხია. რატომ და უკაცრავად ამხოს და დააბოლებინო თავი რესპონდენტს? გინდაც მე ვიყო. თუნდაც მე ვიყო. რატომ უნდა მოატყუებინო თავი, ხო? თუ გაქვს მოაკრიტიკებ ჟურნალისტებს. ჟურნალისტებს ერთერთი რატო რა, ჟურნალისტი წმინდანია, ხელშეუხებელია თუ რა? მე ჟურნალისტებს ვეცი, ესეთი რამები მომისმენია რომ ხანდახან გონია რომ ეს გოგო ვინ არის ტელევიზორში ჩაცავს რა ხო? ეს არის რეალობა. მიხდი? ეს არის ქართული რეალობა. ამიტომ მე მინდა რომ თინა ხიდაშელმა, ძალიან მარტივ რაღაცას ვამბობ ხალხო. მე ვარ ამომრჩეველი. მინდა რომ თინა ხიდაშელმა შეიძლება არაკომპეტენტური ვარ, შეიძლება არ ვიცი რაღაცები, მაგრამ ვარ ჩვეულებრივი საშუალო სტატისტიკური საქართველოს მოქალაქე, თბილისის მოქალაქე, მინდა რომ თინა ხიდაშელმა კეთილი ინებოს და დამარწმუნოს იმაში რომ მივიდე და მივცე მას ხო და თინა ხიდაშელი ამას ვერ აკეთებს სისტემატიურად. არა, თინასი ჯერათ მაგრამ არ მიდიან. ან ნებისმიერ პრობლემა უფრო მინდა რომ მივიდე. ესე იგი ორი კომპეტენტური სოციოლოგიური სააგენტო მიზის ისე მგონია ისე ლაპარაკობთ. ჯერ არც ერთი არ არის სიმართლე ისევე როგორც სასაცხლებელი ვიტყვი არც არ არის ბოლომდე სიმართლე, იმიტომ რომ არც ერთმა ჩვენთანგან მე ეგარ ვიცით. და მთელი პრობლემა ამაშია. ჩვენ არ ვიცით. რა არის? არასდროს არ ვიცით. 15 წელია რომ მივიდა, რამდენი მივიდა და ხმა რომ მისცა, ვის მისცა? გაგიყავთ. ამიტომ თქვენ გარს რომ 2012-ში გაიგებთ მაგას? არა, მე მგონია რომ 2012-ში 5 იანვრის გამეორება შესაძლებელია, დიახ. ეს რომ არ მეგონოს, მე დღეს პოლიტიკაში აღარ ვიქნებოდი. მე ეს მგონია, ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, არა თუ მგონია. რა თქმა უნდა, უფრო მეტი უნდა მოვინდომოთ ჩვენ პოლიტიკურმა ძალებმა. ჩვენ უნდა მოინდომოთ აბსოლუტურად პირველ რიგში. პირველ რიგში. პირველ რიგში. და ჩვენზე ნუ გამოგაგდეთ პასუხისგებლობა რა. ოღონდ, ოღონდ ქვეყნის გადარჩენა ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური პარტიების საქმე. ქვეყნის გადარჩენა თანაბრად არის ჟურნალისტის, არასამთავრობო ორგანიზაციის, ადამიანის უფლებ ყინვაში იპოდრომში მოვიდა, იპოდრომში მოვიდა ძალიან ბევრი ხალხი. ამას გაუჩნდა იმედი. ეს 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 ეს
კი ბატონო, და სრულის უფლება გაქვთ იმ დროს რომ გაგვიგზავნოთ. აგვიგზავნეთ ეგ სრულის, ჩაგვისახეთ იმედი. მეკრია, იყავით ლიდერები. სამშობლოს რო გიყვარდეს, ამ სრულს ვერავინ ვერ აგიგზავნებს. მედებაზე აგვიგზავნოთ. შენი სამშობლოსთვის რომ იბრძოდე, თუნდაც მარტო დარჩე, ამ სრულს ვერავინ ვერ აგიგზავნებს. აა, ჰეროიკული ტექსტები არ არის ჰეროიკული ტექსტები, ეს არის რეალისტური ტექსტები, ეს უნდა გინდოდეს. მაგრამ როდესაც მე ხო მაქვს უფლება ვიყო დემოტივირებული, თუმცა არ გავხდარო. მაგრამ 2008 წელს საპარლამენტო არჩევნებზე რო დავდიოდი და ქართველები ამ ის მოხალაკები უბნიდან უბანზე რო დადიოდნენ უკან რო დაუყვებოდი და განსხვავებულ პირადობის მოწმობებს რო იძლეოდნენ და რომ ეკითხებოდი პირადობის მოწმობაში რო ეწერა ბატონს მაგალითად ძალიან საპატივცემულო ცხოვრების ალბათ და გამოცდილების დაახლოებით 65-70 წლის ბატონი იყო მიცკევიჩის ქუჩა ეწერა მისამართ ეკითხე რომ მხოლოდ ერთ-ერთი კითხვა მაქვს აი ხელით მაჩვენეთ მიცკევიჩის ქუჩა საითავს გამანდებ თავი და რო გაიქცა არიღო მითქეში გულის მაცხოვრებელი ასე. ხო არა, საერთოდ თბილისის მაცხოვრებელი არიყო, იმიტომ რომ ბოლოს როდესაც ვიკითხეთ რა ხარა უბანში ხარო, საბურთალოზე რო იყო ეს საერთოდ, მაგრამ ეგ არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ყველაფერი ერთობლიობა. მე არავისკენ ხელს არ უშო. მე იმ ადამიანებს არ ვეკუთვნი, ვისაც ვისი ამოცანაც არის, რომ ეხლა მე ხელები დავიბანია, სხვას უნდა გადავაბრალო. ხალხი არ ვარგა. არის, ადა ხო, ხალხი არ ვარგა, იქ არა, პირიქით. პირიქით. ჩვენ საზოგადოებას მე სულ მაგას ვამბობ. შესაძლოა ვერ შევთავაზეთ ის, რასაც მარტივად მიიღებდა, გაითავისებდა და შემდეგ იმის ნაწილად მიიღებდა საკუთარ თავს. ოღონდ მეორეს მხრივ არ შეიძლება ეს იყოს ცალმხრივი გზა. ეს არის ორმხრივი გზა. და ჩვენ ერთმანეთს უნდა შევხვდეთ სხვადასხვა. გასაგებია, მაგრამ მარტო რომელმა მხარემაც არ უნდა თავი გაიგიშოს. არაფერი არ გქონდა. ხანდინა გასაგებია, მაგრამ ექვსიან ვარ, ვიანეთ დაიწყო არსებობა და მე მგონი ხუთიანამდეა ჩამოსული და ამ პირობებში როგორ ფიქრობთ მოსახლეობის დარწმუნებას იმაში, რომ ისინი არჩევნებზე მოვიდნენ, მითუმეტეს მისცენ ხმა ოპოზიციას. და არჩევნები ტარდება ხვალ საქართველოს და თქვენ იცით რა იქნება ბლოკი. შეიძლება სამიანი იყოს ან ერთი. არა, და თქვენ ხომ არავინ არ ვიცით, უფრო სწორედ თქვენ ხომ არ იცით როგორი იქნება საარჩევნო ბლოკები. კარი გამოცდილება გვაქვს წინა. მათ შორის რესპუბლიკური პარტიის მონაწილეობითაც. არ ვიცი, მაგაში ვერ დაგეთანხმებით, როგორი გამოცდილება კი, წარე გამოცდილება გქონდა, თქვენ რასაც გულისხმობთ, მე მგონი მე იმას არ გულისხმობ, მაგ წარე გამოცდილება. ო, მაგრამ თავარი რომ დაეხმაროს ეცანებს, რომ გამოცდილება წარეა. ძალიან გამოცდილება გქონდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ხმებს არ ითვლიან, ამ ქვეყანაში საზოგადოების 20 წელია დამოუკიდებელი ქვეყანა ვარ და პოლიტიკური გემოვნება არ ვიცით საკუთარი მოსახლეობის და რატო არ იცით ოპოზიცია პოლიტიკური გემოვნება საკუთარი მოსახლეობის. კი, ვიცი. ოპოზიცია მე მეკითხა. ხარიზმატული ლიდერები ევასება ხალხს. ხარიზმატული ლიდერები მოწონს ხალხს? კი, ვიცით ეგ. ეს საიდან ვიცით? ეს საიდან მოხდა უკანის მერე, ხო? არავარდების რევოლუციის. რევოლუციის მერე მოწონს ხარიზმატული გამსახურდია. ხარიზმატული გამსახურდია ხო არ დაგავიწყოს როგორ მოვიდა? კი, რა თქმა უნდა რევოლუციის. ანუ ერთი არჩევნები მითხარით? არჩევნები. როდესაც? ზიად გამსახურდია. რის? რეფერენდუმზე, იმავე ტალღაზე ხომ არ მოვიდა, რა ტალღაზეც მიშა სააკაშვილი მოვიდა, რა ტალღაზეც ედუარდ ჩევარდნაძე მოვიდა. კი, ყველა არჩევნებით მოვიდა. ყველა ამ ქვეყანაში არჩევნებით მოვიდა. ოღონდ არც ერთ მეორე არჩევნებში ჩვენ ის აღარ გვინახავს, რაც პირველ არჩევნებში. ხო, მაგრამ ფაქტია ის. ანუ ხალხი რევოლუციებს აძლევს ხმას და არა ლიდერებს. ფაქტია მე ეს. მე ეს სწორია? კარგია? ეს არის ქვეყანა, რომელშიც თქვენ გინდა შევცვალოთ მენტალობა საზოგადოებას. ხალხი რა შოუშია? აქამდე მიდის საზოგადოებაში პოლიტიკური პროცესი. ანუ ხალხი ბნელი ხე ეს ხო ხტები ძალიან არასერიოზული ლაპარაკი. ჩვენ არ ვლაპარაკობთ. ძალიან არასერიოზული მე ჩემგან ოდესმე. არ არ თქვენ, მაგრამ ეს გამო. ანუ ეგ იმათან ვინც ასე ლაპარაკობს ხალხი ბნელია, იმათან ხალხი ბრალია, ხო? იმათან გაარკვეთ. მე ამას არ ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ ყველას ბრალია, მაგრამ 2012 წელს თუ ნაციონალური მოძრაობა რჩება ამ უმრავლესობით ხელისუფლებაში, აი მერე რამდენი ხანიც გინდა დაუჯდეთ? ხელი გავიშვიროთ. ვაიმე როგორ მეშინი არჩევნებზე ვერ მოვალ, იმიტომ რომ ჩემ ბიძაშვილს ძალიან გადავაწყდა დროს თია სიჭინავა გველოდება. აიცით როგორი გვიანი იქ. კი ბატონო. დიდი მადლობა თინა სტუდიაში მოგზანებისთვის. ეს გახლავთ რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ქალბატონი თინა ხიდაშელი. 18:00 საათზე და 00:00 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს მე და ნათია მიხიაშვილი კიდევ ცნობა. დაგველოდათ.